საახალწლო პერიოდში გულსჯიმი ერთგულ მომხმარებლებს შეთავაზებებით დახვდება. მეტ ინფორმაციას ახლა უკვე სიუჟეტიდან გაგიზიარებთ. ცხიმის წვისა და წონის კონტროლისთვის, გამძლეობის გაზრდისა და ასევე გულ-სისხლძარღვთა სისტემის გაუმჯობესებისთვის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური საშუალებაა მაღალინტენსიური კარდიოაქტივობა. ვარჯიში, რომელიც ნებისმიერი ტიპის ადამიანს სასურველი მიზნის მიღწევაში ეხმარება. თამამად შეიძლება ითქვას, რომ კარდიომიმართულებით ყველაზე გავრცელებული სამი ტრენაჟორი არის სარბენი ბილიკი, კიბე და ნავი. რა უპირატესობები აქვს თითოეულ მათგანს, ამას გვეტყვის Gold Gym-ის პერსონალური მწვრთნელი თემო მაჩაიძე. თემო, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, სალომე. კარდიო ვარჯიშები მნიშვნელოვან როლს ასრულებს ჩვენი სავარჯიშო დღის რუტინის სრულყოფილებაში. კარდიო აქტიური ვარჯიშები მოიცავს გულ-სისხლძარღვთა სისტემის გაძლიერებას, ამცირებს არტერიულ წლევას და აუმჯობესებს ინსულინის რეზისტენტობას ჩვენს ორგანიზმში. ყველაზე ეფექტური კარდიო ტრენაჟორი არის სტანდარტული სარბენი ბილიკები, ასევე კიბის ტრენაჟორი და ნავი, ნიჩბის მოსწმე, ეგრეთ წოდებული ტრენაჟორი. სარბენი ბილიკების გამოყენება აუმჯობესია ინტენსიური ერთსაათიანი ძალისმიერი ვარჯიშების წინ გასახურებლად 7-დან 15 წუთამდე ინტერვალით, ხოლო ინტენსიური ძალისმიერი ვარჯიშების შემდეგ უმჯობესია გამოვიყენოთ 40-დან საათსა და 20 წუთამდე ინტერვალით, რადგან უშუალოდ მაგ ფაზაში უკვე უკეთესად მიდის ცხიმის წვა და კალორიების დანახარჯი ჩვენ ორგანიზმში. რაც შეეხება კიბის ტრენაჟორს, მაღალეფექტური კარდიო დატვირთვისთვის იდეალურია კიბის გამოყენება. შესაძლებელია ვარჯიშამდე 3-დან 5 წუთამდე გახურების მიზნით გამოვიყენოთ და ვარჯიშის შემდეგ კი უშუალოდ დავრჩეთ 20-დან ზემოთ ერთ საათამდე ინტერვალით. უშუალოდ კიბე გვაძლევს მაღალეფექტურ კარდიო დატვირთვას, გვაწვევინებს ცხიმს დიდი რაოდენობით, შედარებით ვიდრე დაბალინტენსიური კარდიო ვარჯიშები და ასევე ძალიან კარგია ქვედა ტანის სავარჯიშებლად, აქტიურადაა ჩართული ბარძაყის კუნთები და ასევე საჯდომის კუნთიც. რაც შეეხება მესამე ყველაზე მაღალეფექტურ ტრენაჟორს, რომელიც არის ნავის ტრენაჟორი, ეგრეთ წოდებული ნიჩბის მოსმა, გამოიყენებენ ასევე აქტიური აერობული კარდიო დატვირთვისთვის, შევხვდებით მას ქროსფიტშიც. ნიჩბის მოსმის დროს ჩვენი სხეულის მაქსიმალურად არის ჩართული მრავალსახსროვანი მოძრაობა, არის ჩართული როგორც იდაყვის, ასევე მხრის, ბეჭისა და მუხლის სახსარი მოძრაობაში. Gold Gym-ი უკვე ორი წელია არსებობს ჩვენს ქვეყანაში. წლის განმავლობაში საკმაოდ განვითარდა, საკმაოდ გაითქვა სახელი ფიტნეს მოყვარულებში. შეიძინა ძალიან ერთგული მომხმარებლები, რომლებიც ეს ორი წელი ინტენსიურად დადიან ჩვენს დარბაზში და აუმჯობესებენ თავიანთ ფიზიკურ მდგომარეობას. ჩვენი დარბაზი აღჭურვილია ტექნოჯიმის ტრენაჟორებით, ასევე დაყოფილია სხვადასხვა სივრცე, სადაც ტარდება ჯგუფური ვარჯიშები. ჩვენი ჯგუფური ვარჯიშებია პილატესი, ბოდი ფიტნესი, კრიბი, სპინინგი, რომელიც საშუალებას აძლევს ჩვენ მომხმარებელს, რომ ნებისმიერ დროს მათი სურვილის მიხედვით დაესწრონ ჯგუფურ ვარჯიშებს. ჩვენთვის მნიშვნელოვანი ფაქტორია იყოს პროფესიონალთა მწვრთნელების გუნდი. გასახდელებში გვაქვს უმაღლესი ხარისხის საუნა, ძალების აღდგენისთვის საუნის გარდა ასევე გვაქვს კიდე მასაჟი, გვაქვს ძალიან დიდი საპარკინგო სივრცე, რომ ჩვენთან მოსულ მომხმარებელს შეუძლია კომფორტულად გააჩეროს ავტომობილი. პარკინგის სივრციდან მოხვდეს უკვე დარბაზის სივრცეში. Gold's Gym-მა დაარსების დღიდან შეიძინა უამრავი ერთგული მომხმარებელი და ჩვენც მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მათთვის გამოვხატოთ მადლიერება და დავაფასოთ მათი ყურადღება. შეძლების და გვარად ვახერხებთ, რომ ქონდეს შეთავაზება. რა თქმა უნდა, ახალი წელიც არ ჩაივლიდა სურპრიზების გარეშე და ჩვენს მომხმარებელს დღეიდან ვთავაზობთ ხელსაყრელ პირობებს. დამატებითი ინფორმაცია შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს სოციალურ გვერდებზე. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და Gold Gym-ის სახელით ჩვენს მომხმარებელს მივულოცო დამდეგი ახალი წელი და ვუსურვო ჯანმრთელობა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მთელი სეზონის განმავლობაში მე საჭირო რეკომენდაციებს ჯანსაღი ცხოვრების წესის შესახებ მრავალფუნქციურ სპორტ დარბაზ Gold's Gym-იდან გიზიარებდით. გახსოვდეთ, რომ ჩვენს ჯანმრთელობაზე და ფიზიკურ მზაობაზე დახარჯული დრო და რესურსი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც საკუთარ თავს შეგვიძლია ვაჩუქოთ.